და როგორ უნდა გააშუქოს მედიამ წინასაარჩევნო კამპანია-რეგულაციის წესები 9 დღის ვადაში ამოქმედდება. მაუწყებლები ვალდებულები არიან, რომ დაიცვან რამდენიმე პირობა, მათ შორის თუ მედია-საშუალებები ფასიანი პოლიტიკური რეკლამისთვის დროს გამოყოფენ, ეს საჯაროდ უნდა გამოაცხადონ და კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიას რეკლამების გაშვების დროსა და სიხშირეზე ინფორმაცია მიაწოდონ. ვალდებულება ისიც, რომ ფასიანი დროის ტარიფი ყველა საარჩევნო სუბიექტისთვის თანაბარი უნდა იყოს. ეს დრო კი ერთდღიანი მაუწყებლობის 15% არ უნდა აჭარბებდეს.